ბატონო ლევან, საზოგადოებრივი განწყობები აშკარად მაინც არის სხვაგან. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დიდი რესურსი ხარჯება ფული, რუსული მათ შორის ამ ქვეყანაში ფული ოცნების, არ ვიცი რა სხვაობა, ეხლა ზუსტად წილობრივად სად თავდება რუსული ფული და სად იწყება თქვათ ივანიშვილის ფული, მაგრამ ბიუჯეტის ფულსაც არანაკლებ ხარჯავს, ხო, მართველი პარტია, ესეც კარგად ვიცით. თუმცა საზოგადოებრივი განწყობების გადატეხვა ვერ ხერხდება. შეიძლება საზოგადოებამ რაღაცა თვალსაზრისით დაუჯეროს ოცნების წარმომადგენლობას ნაწილმა, მაგრამ როდესაც მას ეკითხებიან, უნდა თუ არა დასავლური ღირებულებები ევროპაში უვიზო წიარული და ასე შემდეგ, 80% ამბობს, რომ უნდა. მიუხედავად იმისა, რომ ახლა თვითონ ეს ევროპაში უვიზო წიარულიც ნაჩვენები იყო როგორც უარყოფითი ფაქტორი, რომ აი მაქსიალურმა კარგი არაფერი არ მოიტანა და ახლობით ასეთი რამ ითქვა ხელისუფლების ხელში. ავტორი ირაკლი კობახიძე არის ის კაცი, რომელიც ქართულ საზოგადოებას ეუბნება რაღაც ფანტასტიკურ რამეს, მაგალითად, რომ დედა და ძმები არ აჭმევენ მიხეილ სააკაშვილს საჭმელს. ეხლა მესმის, რომ მას ეს ხალხი თავისი ამურჩევლები და თავისი მომხრეები იდიოტები ჰგონია, მაგრამ ჩვენ რომელსაც განსხვავებული აზრი გვაქვს ამ ხალხზე, სხვა პოლიტიკური აზრი მაქვს მე ვიდრე ოცნების მომხრეებს, მაგრამ ნამდვილად არ მგონია, რომ ისინი ასეთი ბრიყვები არიან, რომ ამას იჯერებენ. ეგ წარმოუდგენელია. უბრალოდ არ დადგა ის წამი, რომ უთხრან ირაკლი გაჩერდი, მეტი არ გინდა სიცხვილე. ეს წამი არ დგება ხოლმე. და ეს არ ცოტა უცნაური, იმიტომ ძალიან აგვიანებს ოცნების მომხრეები პოზიციის დაფიქსირებას, იმიტომ ასეთ რამეს რო გეუბნებიან, რომ დედა შვილ საჭმელს არ აჭმევს, იმიტომ რომ აი ესეთი ბოროტები არიან, რაღაც მთელი ოჯახი, თურმე მაგათ მოუპარავთ მთელი საქართველო. კი, მაგრამ პროკურატურა თქვენია, სასამართლო თქვენია. რატომ არ არის გამოძიებული თუ მილიონებია მოპარული, კაცო? როგორ პიჯაკებზე იყო მღელვარება, რომელიც არ ღირს ამდენი და ამდენ მილიონზე არ ღელავდნენ, მაგრამ დაავიწყდა კაც, რომელიც პარტიის ხელმძღვანელია, დაავიწყდა, რომ არსებობს დანაშაულობის პრეზუმცია. რა ასე ლაპარაკი არ შეიძლება. ასე ლაპარაკი მაგას კი არა, არავის არ უნდა შეეძლოს, უბრალოდ მოქალაქესაც არ უნდა შეეძლოს. ასე ჩვენ აი ესეთი ოჯახია, არ ვიცი, არის ეგეც პრიმიტიული ხალხი, ვისაც სიამოვნებს ეს ლაპარაკი, მაგრამ არ ვარ ქართველ ხალხზე თვათ ასე არ ჩამიქნევია ხელი, რომ ამ სისულელეებს აკნე. მიუხედავად იმისა, რომ პროპაგანდა ძალიან სერიოზულია, ანტიევროპული, ანტიამერიკული, იზრდება ევროპის მომხრეთა რაოდენობა ქვეყანაში. იზრდება, კი არ ცირდება, იზრდება. და ამას ვხედავთ ყველა ფეხის ნაბიჯზე. და ამის დანახვა სტატისტიკურად მაგათაც შეუძლიათ, უბრალოდ დაითვალონ საზღვარზე რა ხდება და მეტი გადის, ნაკლები შემოდის და როგორ არის. შეუძლიათ გაარკვიონ. ამიტომ თქვენს, რომ ეს ვიზა ლიბერალიზაცია კარგი არ იყო. მე მეგონა, რომ ამით მაინც იტრაბახებდნენ, იმიტომ რომ მეტი სხვა წარმატება ამ ხელისუფლებას არ ქონია. მათ დროს დაფიქსირდა ეს. მე მიხაროდა, რომ მე მეგონა, რომ საქართველოს ამის მერე ბედნიერების მეტი არაფერი არ ელოდა წინ, იმიტომ რომ ესტონეთმა მახსოვს ერთ-ერთ გამოკითხვაში, სადაც კითხეს რა მოქცათ ევროკავშირმა, თქვა რომ უვიზო მიმოსვლა ყველაზე მეტი ისაა თურმე ბევრისთვის, აი ეს თავისუფალი წასვლა ევროპაში. და აი ეს ხალხი ფიქრობს, რომ ამან გაუფუჭათ საქმე და ამან წარმოშვა ეს პროევროპული განწყობები. მაგაში მართალი არიან, რაც უფრო მეტი ადამიანი ჩავა ევროპაში და რუსეთში, მით უფრო მეტი მიხვდება რომელია, სად უნდა მიდიოდეს საქართველო, ახლა მოსკოვისკენ რო არ უნდა მიდიოდეს და დაჟანგული ტანკებისკენ და გაყიდული სალიარკისკენ, ხო ნათელია. მე არ ვიცი ჩვენს არმიაში რა ხდება ამ თვალსაზრისით. კარგი არაფერი ფიქრი არ მაქვს საერთოდ, იმიტომ რომ ჩვენი არმია მუშაობს იმავე პრინციპით, აბა ომი ხوار გვინდა და ახლა უკაცრავად, მაგრამ არმია ომისთვის უნდა იყოს მზად, ახლა მშვიდობიანი ლაპარაკი უკვე ყველამისელა. საერთოდ ეს პროპაგანდა, ანტისახელმწიფოებრივი პროპაგანდა, რომ ჩვენ არავითარ შემთხვევაში არც სამშობლოს ინტერესისთვის არ ვაპირებთ ბრძოლას, აი ეს პროპაგანდა არის მომაკვდინებელი იმისთვის, ვინც ამას იტყვის. ჩვენ ვაპირებთ ბრძოლას, ჩვენ სამშობლოს რამე თუ დაემუქრება, როგორ თუ არ ვაპირებთ, კაცო, ვალდებული ვართ, არ შეიძლება ას. ამის პროპაგანდა არ შეიძლებოდა, ასეთი ლაპარაკი არ შეიძლებოდა. მაგრამ
ჩვენ ნახეთ, რომ ისტორიულ პირებსაც იმიტომ გამოესარჩნენ, რომ დღევანდელი თავისი რუსებთან კეკლუცური დამოკიდებულებები გაამართლონ. ფილმი გადაიღეს, ფილმი გადაღია და მას უმაღლეს პოზიციაზე. ოკლებენი არ ახსენეს. რუსეთის არც ერთი უსინდისო ნაბიჯი არ გაახსენდათ. დიდი ობიექტური ფილმი გადაუღიათ, სხვა შორის გუბაზი ამბობდა, მე უნდა მითხარ, მადლობა და მე ჩავეწერები მაგრიქში. უჩემოთ ეგ ფილმი ნამდვილად არ იქნებოდა და უნდა ნუ დაიღუპავ თავს ხალხო, არ შეიძლება ახლა ეს ფული სხვა რამეზე უნდა დაიხარჯოს, არ შეიძლება ახლა მართლაც რუსულ პროპაგანდაზე ქართული ფული ხარჯვა ამ ხელას იწვილი არის ასეთ დროს, როდესაც მთელი მსოფლიო გაერკვა და გააბედეს ხმის ამ, როცა ანგელა მერკელმა ლამის აღიარა, რომ დანაშაული ჩაიდინა, როდესაც არ შეგვიშვა ნატოში. იმ ვითარებაში, როცა მთელი მსოფლიო გაერკვა რუსეთთან, არავინ არ კეკლუცობს ახლა, ჩვენ დავრჩით მარტო. მოლდოვა თუ ვაჟკაცობაში გვაჯობებდა, არ მეგონა, ნამდვილად არ მეგონა. მე საერთოდ ვერ წარმომედგინა, რომ საქართველოს შეიძლებოდა ყოლოდა ესეთ ხელისუფლება, რომელიც ასეთ სამარცხვინო ლაჩრულ პოზიციაზე იქნებოდა ყველაფერში.